დღეს ვართ ბუფალო ბილში, ამერიკულ პაბში თბილისში და მოდით გავსინჯოთ აქაური გემრიელობები. პირველი უნდა გავსინჯო იტალიური სოსისები, რომელიც ამზადებენ აქ. მე მაქვს აქ ღორის. ამაში ხედავთ, რა გემრიელად გამოიყურება. აქ მაქვს სვანური მარილი, ოღონ ოდნავ სიცხარით. ეგრეც გავსინჯოთ. ეს სოსისები რადიკალურად განსხვავდება იმ სოსისებისგან, რაზეც ვართ მიჩვეულები. აბა, გავსინჯოთ დამარინადებული სოკოც, ძალიან მაინტერესებს. მჟავე კიტრიც და ეს უგემრიელესი სოკოც იდეალური იქნება გემოს გასადაიტრებლად. დაფის გარდა აქ მაქვს შემწვარი ქათამი ტკბილცხარის სოუსში და, რა თქმა უნდა, მოცარელოს ჩხირები. გავსინჯოთ მოცარელოს ჩხირები, სანამ ცხელია, რო არ გაგვიცივდეს. ჩემი აზრით, ეს არის თანამედროვე ჭვისდარი. აბა, შემწვარი ქათმის დროც მოვიდა. ურბილესი ქათმის ხორცია პომიდორის სოუსში და ოდნავ სიცხარით. და რა თქმა უნდა, რომელი ამერიკული პაბი არის პეპერონის გარეშე? და სხვათა შორის პეპერონი არის ამერიკული პიცა. ძალიან თხელი ცომია, ბევრი ყველი და უგემრიელესი პეპერონი. აქვე შეგიძლიათ გასინჯოთ კორჩმა სლავური სამზარეულო და ძალიან მრავალფეროვნება მაქვს ახლა მაგიდაზე. უხის დასაგემოვნებლად აქ შეგიძლიათ მოხვიდეთ უკვე მეორე დღეს, იმიტომ რომ წინა დღეს ცოცხალ მუსიკაზე გაერთობით აქ და მეორე დღეს მოხვალთ უხის დასაგემოვნებლად. ვინიგრეტი, ჩემი საყვარელი სალათი და იდეალურად უხდება ზაფხულს. გავსინჯოთ. ზუსტად ეგეთია, როგორიც მიმზადებდა დედა ბავშვობიდან და მე როგორ გავიზარდე, სახლში ვამზადებ თვითონ. იდეალურია. სანამ გადავალ დესერტისკენ, აუცილებლად უნდა გავსინჯოთ დრანიკები. ვინც არ იცის, ეს არის კარტოფილის კოტლეტები, ჩათვალეთ. აქვე მაქვს თავისი სოუსი, დავამატოთ. სხვათა შორის კორჩმა სლავური სამზარეულო თქვენ შეგიძლიათ გამოიძახოთ უკვე ვოლტიდანაც. ამას შეხედეთ, რა გემრიელად გამოიყურება. ძალიან მსუყვია, ჩემი აზრით იდეალური იქნება საუზმისთვის. აბა, ვის უმზადებდა ბებომ ბავშვობაში ეგეთი ღვეზლები? აქ გვაქვს შიგთავსი კვერცხი და მწვანე ხახვი. მეორე წესით უნდა იყოს, რა თქმა უნდა, კომპოსტო. ბოლოს გავსინჯოთ მაჭკნატები. იმედია, სწორად ვამბობ, ვიცი, რომ სირნიკი არის მაჭკნატები. და აქ გვაქვს თვითონ არაჟანი და არაჟანთან ერთად უგემრიელესი, როგორც ხვდები ვიზუალურად, მარწყვის ჯემი. უდიდესი პლუსი პირადად ჩემთვის: მაჭკნატებში საერთოდ არ იცნობა სიმჟავე. ბუფალო ბილი მდებარეობს ახვლედიანის 16 ნომერში, ჩაინიშნე ეს ადგილი კაი გართობისთვის.